მოგესალმებით. მოკლედ როგორ შეგპირდით, მაინც შევასრულეთ, იმიტომ რომ ძალიანაც მეც მეზარებოდა სიმართლე გითხრათ, სოსოს მითუმეტეს ეზარებოდა, იმიტომ რომ დღეს განსაკუთრებული სიცხეა, ჩვენ კიდე მხოლოდ ვენტილატორით ვგრილდებით, ასე რომ არ არის ქართული სიტყვა, მოკლედ რა თქვია, ამიტომ ვგრილდებით. დღეს მინდოდა ესეთ თემაზე საუბარი, ანუ წინა ვიდეოებში მე თქვი ვისაუბრე ზოგადად. აი მაგალითად ჩემ ბავშვობაში ხა სოსო ზის ჩუმად, არაფერს არ იცოდი. ბავშვობაში მაგალითად ძალიან ხშირად ჩვენი თანატოლები, რომლებიც სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ ბავშვები საკმაოდ დაუნდობლები არიან, გაუაზრებლად თუ გააზრებულად, მოკლედ დაუნდობლები არიან და ხშირად აფასებენ ერთმანეთს და ეს გაყვებათ ხოლმე ცხოვრების ბოლომდე ცნობიერში ადამიანებს და მაგალითად რო გაგაკრიტიკოს ვიღაცა თქვას შენზე, ხო, რაღაცა სიტყვაზე რამე გითხრას კონკრეტული, შენ შეიძლება იმ მომენტში არ მიაქციო ყურადობა, მაგრამ შენმა ცნობიერმა ეს დაიმახსოვროს და მე უკვე დიდი რო იქნები და უკვე ზრდასრული იქნები, მაინც იჩენს თავს ის, ანუ კომპლექსის სახით და შეგიშლის ხელს, ანუ წინსვლაში, პროგრესირებაში ცხოვრების გზაზე და მოკლედ ხელი შეგეშლება თუ რაიმე წარმატების მიღწევა. მოკლედ მე და სოსოს გვაქვს ესეთი რიტუალი, როცა სკოლაში მივდივართ, რას ვაკეთებ სოსამ? ანუ ასე ვთქვათ, აფირმაცია ქვია. სკოლამდე გზაში ვიმეორებთ ისეთ ფრაზებს, რაც ანუ პოზიტიურია, ანუ რაც აძლიერებს ადამიანს. ანუ როგორც აი მაგალითად მე ძლიერი ვარ, ხო, ეხლა თვითონ რომ ღელავს ხოლმე მაინც ყოველთვის სკოლა, როგორც სცენაზე გაცვლის წინ ადამიანი ღელავს, ისე ასოსე რატომღაც, იმიტომ რომ პასუხისმგებლობის გრძნობა აქვს განვითარებული და მოკლედ ისაში რომ მივდივართ, თვითონ არ არის ხოლმე მაგ განწყობაზე, მაგრამ მე ანუ ვეუბნები, რომ აი რასაც ვიტყვი გაიმეორე და მე მაგალითად ვიძახი, მე ძალიან ძლიერი ვარ, ხო, და მე რასაც იძახის, მე მეხუბრება ხოლმე, იმიტომ რომ ხანდახან რაღაცას, ეხლა ჩემი მხრიდან რაღაცას ვეუბნები და იმასაც იმეორებს და ანუ ესე ვთქვათ, მეხუბრება ხოლმე. ესეც კაი, ანუ პოზიტივია, იუმორიც გამ, ხო, ხვდები რაც ვამბობ, ანუ ამ ფიქს ახლავს ემოცია, რომელიც ასე ვთქვათ, კანონზომიერება ესეა მოწყობილი სამყარო. დეპრესიაც არის ყველაზე ნეგატიური ტვინის. რა თქმა უნდა, დეპრესია რა, აი რატო? მე დაალება და ეგეც ყველაფერი. აი რატომ ემართება შენი აზრით ადამიანს დეპრესია? აი შენი აზრი მაინც. მეორე ფაქტორები. Ну აი ერთ-ერთი დამისახელე. მე რა ვიცი, ანუ ვიღაცის სიკვდილი. Ну, ეს ძალიან ის მართლა ისეთი საკითხია, რა მეგობარი, ან შენ გამო რომ მოკდავინმე. ეგეც ანუ ჯერ მარტო სიკვდილზე დაბა. Ну, ხო, ეს ისეთი რამეა, რასაც მართლა ვერც ვერაული და ვერანაირი პოზიტივით ვერ ჩაანაცვლებ თავისთავად, მაგრამ მე ვიძახი, რომელიც აი ჩაოლებრივი ისგან არის გამოწეული. Ну, დეპრესია არის. Ну, ჩაოლებრივი მე ვიძახი, აი ადამიანს უბრალოდ ხალისი არა აქვს ცხოვრების, რომ რაღაცა აკეთოს, იმიტომ რომ ვთქვათ, თulis რომ უსამართლოა სამყარო, ვთქვათ, აი ესეთი ისა, ხო? ხო შეიძლება იფიქროს ადამიანმა და ну, მოკლედ ძალიან ისეთ ფიქრებს ჩავარდეს, რომ აი არაფრის კეთება აღარ არის. ცხოვრებაში რამე არ გამოუვიდა. ხო, არ გამოუვიდა, ნახე, აი ეხლა განვიხილოთ ეს, რატომ, ანუ ვარდება ადამიანი დეპრესიაში, იმიტომ რომ ვიღაცამ გავლენა მოახდინა მის თვით წმენაზე, თავდაჯერებულობაზე. ვიღაცამ ან თვითონ ავტორი იყო ამ ფიქრების, რომ ჩათვალა, რომ არ არის საკმარისად კარგი, არ შეუძლია, არ გამოუვა. ან მოკლედ, ნუ უარყოფით კონტექსში ფიქრობს, თავისთავად, ხო, დასკვნებს აკეთებს, რომ აი მარტო მხოლოდ რაღაცა ისე უნდა მოიქცერო, რაღაცას მიაღწიო და სხვანაირი გზა არ არსებობს. მოკლედ, აი ამ თავის ფიქრებს ხარშავს, ასე ვთქვათ, ხარშავს. საბოლოოდ გამოდის ის, რომ ადამიანი, ანუ ხელებს ჩამოყრის, ანუ დანებდება, ხო? და ვარდება დეპრესიაში. ანუ პირველ რიგში უნდა შევიყაროთ საკუთარი თავი. როგორ უნდა შევიყაროთ საკუთარი თავი? ანუ როგორ ანუ უნდა მივიღოთ ისეთი, როგორიც ვართ, ხო? არა, ისეთი, როგორც გვინდა ვიყოთ. ხო, აი, ეგ კარგი ისა თემა, სხვათა შორის, როგორც გვინდა იყო, ის უნდა წარმოიდგინო. ეგეთი უნდა შეიძლება. ხო, ეხა ვერ გახდები სამხელიანი, ეს უკვე
და ანუ ანუ ძალიან ფანტასტიკის სფეროში ვარ გადაგები. ეგრე არ არ არის ფიქრობდა. აა როგორც გინდათ იყოს, აი სიმახლით იგი. ანუ თუ კიდე 18 სახარ. ხო, ანუ ხო შეიძლება გაიზარდო. ხო, ხო. აი ანუ შენ ახლა ვიზუალური მასე იცახი, როგორი იყო გარეგნულად, ხო? როგორი გინდა იყო რა? და ხასიათები გინდა იყო. არა, ხასიათები შენ თვითონ შეგრია შეიძლება. ხო. ანუ მაგრამ ადამიანები ვინც ახ ლაპარაკობ, ლაპარაკები. ფიქრები არის მთავარი მომძრავებელი. ანუ ადამიანი როგორ აი ფიქრები რა, ის როი ფიქრები. აი ეს უნდა გავაკეთო, ხო აკეთე. ყველაზე ანუ ცხეული ან არაფერს არ გააკეთებ და ფიქრების გარეშე. თავისთავად ხო ეგ ლოგიკურია, ეს ნეირონები კონკრეტს მოქმედებს, მაგრამ ესე ძალიან მეცნიერულ ენაზე ვერ ვიტყვი, მაგრამ ნუ მიხვედრი მიხვდება. თავარი კიდევ საზრდო ამ ყველაფრისთვის, რომ ჩვენ რაღაცა ცხოვრებაში წარმატებას მივაღწიოთ და განსაკუთრებით ბავშვებს ვასწავლოთ სწორად ფიქრი და სწორად აღქმა სამყაროსი, ეს არის ბევრი კითხვა. ხო, ეხლა შეიძლება ხა კითხვაზე. რატოა ესეთი კარგი კითხვა? აი კომიქსებს მე ვკითხულობ კომიქსებს. აა იქ ვიღაცა როგორ გამოიყურება რასაკეთებ ჩანს თვითონ ილუსტრაციას, ხო? ხო, ეს ხო და ტიქს მაგას აჩვენებენ. ანუ წერენ როგორ გააკეთა ის. ანუ სიტყვა სიტყვით არის, ყველაფერი ახსნილი. ახსნილია სიტყვა სიტყვით. ბევრი სიტყვები შეგიძლია დაიგო, ბევრი სიტყვები, ფორმები, სიტყვის ლაპარაკის ეგ. ეგ კიდე კი არა. მოკლედ ძალიან ბევრი რამე. კი, ანუ შენ ძახი ის გარემოს რო წერენ და ანუ სიტყვა სიტყვით, როგორც აი ფილმს უყურებთ, ხო? ფილმი უკვე გამზადებულია, ასე ვთქვათ, ჩვენ ფილმი უფრო ანუ გამზადებულია და ჩვენ უბრალოდ დიალოგი გვესმის ადამიანებს და всё, ის გარემოს უბრალოდ ჩვენ თვითონ აღვიქვამთ. თან ბევრი რასაც უყურებთ, სტინგში ხანაერი შეიძლება იყოს და არ გეგონოს რა, უკვე უყურე წიგნი ეგეთი იქნება. არა. სულ არა ეს წიგნი ეგეთი. და შეიძლება ერთი ფილმი გამოვიდეს და წინგში კიდე რამოდენიმე ისა. წინგში სანაირად. კი, თან რა არის სასანახე? და ბევრი წიგნი, ანუ შენ ვინცაც ავარჯიშებს რამხრივ, იცი? შენ როცა ხედავ უკვე ფილმში გამზადებულს, ხო, ტვინი უკვე მოდით ასე ვთქვათ, ცოტა ზარმაცდება და უკვე გამზადებულს, ანუ უკვე დაღეჭილს ის რეჟისორი, სცენარის ავტორი გრიმიორი და ასე და ასე შემდეგ ვინც მუშაობს ფილმზე, ამას ყველაფერს უკვე გიმზადებენ და ესე გამზადებულს გაწვიან, მაგრამ ნახე წიგს როცა კითხულობ, იქ არის მხოლოდ ფურცლები და ასოები, რომელსაც კითხულობ და შენ უკვე შენი გონები, შენ როგორ იფიქრებ, როგორ გამოიყურება ის, სტატ მაგას ვიძახი, რომ შენი ფანტაზია, შეიძლება მე ის ხონერად დაწერო, მამ შენ როგორ იფიქრებ, ანუ შენი ფანტაზია, შენი ანუ ტვინის ვარჯიშია ეს ერთხელოჯი სამჯერ და მე უკვე გეხსნება ეს ამ ბავშვობაში, მე მაგალითად თავიდან რო დავიწყე კითხვა, საკმაოდ აი ჯერ ასოებს რომ უკვირდებოდი, თვალები მიჭრელდებოდა, მოკლედ სანამ ის კულტურას შევეჩვიერონდა, სიტყვებისთვის აღარ მიმეხცია ყურადღება, არამედ იქ გარემოც შემეცნო ყველაფერი და ის დაკარგულიყო, ასე ვთქვათ, კითხვის პროცესი და უკვე მე იქ ყოფილიყავი, ასე ვთქვათ, ჩემი გონებით, ხო? ამას კიდე დრო უნდა, ანუ რამდენი უნდა იკითხო ადამიანმა, რომ ამას მიაღწიო და მე ანუ გადავდიოდი სხვა სამყაროში და ანუ ეს ტვინის ვარჯიშია, რომ ტვინი ეჩვევა, შენ თვითონ ანუ დახატო ის, კი, წერალი გეუბნება, მაგრამ შენ წართან უნდა წარმოიდგინო, ხო? როგორია ის გარემო, ხო? ის რომ ეხა იქ ზოგადად გიხწერს, რომ აი იყო გრუბლიანი ამინდი ვთქვათ და იქ წვიმდა და იქ ქუჩაში ვთქვათ გუბები და ეს ეხა ეს რო თქვა ხო რაღაცნაირად უკვე წარმოსახო გვიჩნდება და ანუ რა შევა ხო კაი და ანუ მე მის თქმა მინდა რომ ეს წიგნები ძალიან ეხმარება ანუ ცოდნა განვითარება ზუსტად ამ გზაზე სურვილების რეალიზებაზე ანუ სურვილების რეალიზებას რაც ვიძახი ეხა მართლა რაღაცა ჯადოსნური ჯოხი კი არა ის მომიქნიოთ და რაღაცა ასრულდეს არამედ ჩვენი ფიქრები აკეთებს იმ რეალობას, სადაც ჩვენ მეორე ვცხოვრობთ. მე რომ თქვათ, აღმოჩნდი იქ, სადაც აღმოჩნდი, ხო, სამსახურის თვალსაზრისით რომ ვიღლებოდი და ასე და ასე შემდეგ, ეს არის ზუსტად იმის შედეგი, რომ მე რაღაცა დროით რაღაცნაირად დამავიწყდა, გამომრჩა ეს ყველაფერი და ანუ ჩავეფლე ისეთივე მორებში, სადაც ძირითადი ნაწილია მოსახლეობის და
ანუ რაღაცა ესეთი ბოტივით გავხდი, ასე ვთქვათ, რომ ვაკეთებდი რაღაცა მარტივ იმებს, მოქმედებებს და რაღაცა ანუ შიშიც იყო ხო, რომ აი სტაბილური შემოსავალი მქონოდა, რომ რაღაცა იქ გადასახადები მეხადა და ასე და ასე შემდეგ, ანუ აი რამდენად უკან დავხია ჩემი თავი. იმის მაგივრად, რომ მე ყოველ დღე მემუშავა საკუთარ თავზე, რომ მეთქვაში საკუთარი თავისთვის, რომ იცი რა მადლენა, შენ ამას შეძლებ, შენ ამდენი რამე გეხერხება, როგორი ნიჭიერი ხარ, თავზიქე ხო, ნუ ვინც იცის იცის ხო, ამდენი რაღაცის გაკეთება შეგიძლია, თან ეს ყველაფერი საქმეთ გაქვს გადაქცეული ხო, ერთ დროს ხო კარგი შემოსავალი მქონდა, ნუ მოკლედ რატომ, აი რის გამო მოგივიდა ეს, რომ აი ესე დაგავიწყდა ეს ყველაფერი და ჩაეფლე რაღაცა აბსურდში ხო. Да, ану, მე იმის თქვა მინდა, რომ მანამდე, ანუ ჩემი ასე ვთქვათ, პოზიტიური ფიქრებით მე ვახორციელებდი ძალიან ბევრ რამეს. სანამ ვიდეოების ასე ვთქვათ ჩაწერას დავიწყებდი. საერთოდ, ანუ ქართულენოვან YouTube-ზე, სანამ ვიდეოების ჩაწერას დავიწყებდი, საკმაოდ კარგად ვიყავით. Ну, მერე მოხდა ის, მოხდა რაც მოხდა COVID-ის პერიოდი და მაგ დროს აღარავის არ ქონდა იმის ასრიც კი არ ქონდა, რომ რაღაცა გეკეთებინა, იმიტომ რომ ფაქტიურად გაჩერებული იყო ყველაფერი. Ну, кай, ну, დაუშვათ ეს მასიური რაღაცა ის მოხდა და აქ გამომვალი მდგომარეობა იყო, თუმცა იყო პოზიტიური ფიქრები, რომ არ გავგიჟებულიყავით, ხო იყო ესე. Ану, მე ვქნიდი ატმოსფეროს სახში, რომ ჩემ შვილებს არ ეგზნოთ ეს ძალიან ფსიქოლოგიური ესეთი ზეწოლა COVID-ის გამო, იმიტომ რომ ხალხი შეშინებული იყო, ისეთ ვიდეოებს დებდნენ, რომ ხო გახსოვს? ერთი ნიკა მაგალითად შეიძლება რომ აუ იქ ვიდეო ნახე, ესე ხალხი ქუჩაში წვივა, კვდება და რაღაცა ესე და ხალხს უფრო და უფრო ზაბავდნენ იმის მაგალითად, რომ ანუ გაცხილებოდნენ ხო ადამიანებს. ერთხელ გამონდიმე წლის უკან ერთი 21 წელი იყო თუ 20 და ანუ ტესტი უნდა გაგვეარა, ანუ გვაქვს თუ არა და რა არ გაქვს და ანუ ხო არა ეს ბავშვური ისა თორე ნუ მოკლედ აი ესეთი ხუმარა მყავს ზო, მაგრამ მე ახლა ამ ვიდეოთი იმის თქმა მინდა რომ ბავშვები უნდა მივაჩვიოთ ხო და იმას რომ უყვარდეთ საკუთარი თავი, პირველ რიგში საკუთარი თავი უნდა გიყვარდეს, პატივს უნდა სცემდე და უნდა მიეჩვიო იმას, რომ უარყოფით იმაში, ანუ კონტექსტში არიფიქრო. ანუ აი მაგალითად აუ რაღაცა ძალიან ცხელა. თუნდაც აი სიტყვა ძალიან ცხელა. რო იტყვი ძალიან ცხელა რა უცბად აგრილდება, მაგრამ ნახეთ უკვე უფრო ფიქრებით უფრო იმძიმებ თავს. ერთი სიტყვით ვიდა ის თქვა, რომ როცა ბავშვი მიეჩვევა იმას, რომ თავის თავზე აგოს პასუხი პირდაპირ მნიშვნელობით, ანუ აგოს პასუხი იმ გაგებით, რომ თუ ის დღის მანძილზე იფიქრებს პოზიტიურად, თუ თავის თავში თააგონებს, რომ მას შეუძლია დავშვათ რაიმე საგნის ათვისება, რომელსაც თვლის, რომ შეიძლება რაღაცა უჭირს ხო სიტყვაზე, რომ დაიჯერებს ამას და ამაზე იმუშავებს, რა თქმა უნდა, ეხლა დაждდეს და არაფერი არ გააკეთოს და ესე თვითონ მოვიდეს, ესე არ ხდება, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს უკვე ძალიან დიდი ნაბიჯია, ანუ პოზიტიურად როცა ფიქრობს, იმიტომ რომ ადამიანი როცა იწყებს იმაზე ფიქრს, ვაიმე ამას ვერ შემძლებ, ვაიმე ის არ შემძლია და აი იმან ჩემზე ესე თქვა და ბავშვები ხშირად იჯერებენ, რომ აი რაღაცა მით უმეტეს თუ მოსწონს ის ადამიანი და ავტორიტეტივით არის მისთვის და მან რაღაცა თქვა, შეიძლება გულში ძალიან ცუდად და ჩაიდოს და მერე სამომავლოდ ცუდი სამსახური გაუწიოს ამ ყველაფერმა და ამიტომ როგორ იფიქრებენ ბავშვები სწორად, როგორ შეხედავენ სამყაროს და რამდენად აღიქვამენ ამ ძალიან ბევრი ჯერ აღიქვა. Ну, მოკლედ. სწორი ფიქრები, სწორი აზროვნება უნდა მივაჩვიოთ ბავშვები. მე რომ ჩემთვის რომ ვინმეს აეხსნა ეს ყველაფერი, რომ არსებობს ესეთი მიზიდულობის ძალა, რომ კი, გეუბნებოდნენ, ვთქვათ, რასაც დათესავ იმას მომენტი, მაგრამ არავინ არ განმარტავდა ამას, რომ აი რას ნიშნავს და რას მოიტანს.
მობობა. რა იყო? ძალიან ცუდად უყურებ ამ მობობას, რა იყო? სუეშინია მწერების. არ მეყვარს მობობა, დამწერები. ხო. კარგი, ამას ისე ხა შენ მითხარი, შენ როგორ წარმოგიდგენია, როგორ უნდა იცხოვრონ ბავშვებმა, რომ ბევრს მიაღწიონ ცხოვრებაში. აი რა უნდა გააკეთონ ამისთვის? ანუ ბევრ თემები, ბევრი თემები. ჯერ აი ინტერნეტი. ჯერ ეგავიღოთ, ანუ ჯერ გეუბნები ინტერნეტ. მერე აი ანუ ინტერნეტი როგორ უნდა გამოიყენოს? ხო, როგორ უნდა გამოიყენოს? ინფორმაცია ჯერ რას აინტერესებს ჯობია ეგ, იმიტომ თუ დააძალე, მაინც ვერ დაიმახსოვრეთ კარგად. ან მართალია, მაგაში გიგაქვს. აი, უნდა აჩვენო ჯერ. ინტერესს ეს მოგწონს? და რას უფრო მოეწონება, ის უნდა წაიკითხი, ან რამე ფილმები უნდა აყურებინო. კარგი ფილმები, სასაცილო, რაცა ქონდე. კომედიური. შეიძლება ხაცაც აზრიანი? აზრიანი, ანუ ხო, რა შეიძლება შეცვალოს პოზიტიური ხასიათი შეუძლია მაგალითად და უფრო კაი. ხო, ხასიათი. მაგის გამო ძალიან ცუდი ფილმები არის. ცუდი ფილმებზე რა გეუბნებია? ძიმესაყურებელი ფილმები, ხო. ჯობია არ აყურებინო თუ პატარა. იმიტომ არის შეზღუდვები სოსო, ასაკობრივი შეზღუდვები, რომელიც ლამდე შეიძლება ამ ფილმს ყურება, რომელიც არ შეიძლება. ამიტომ ამაზე ცალკე ფსიქოლოგები მუშაობენ და ძალიან კარგად ერკვევენ, რა არის ბავშვის ან მოზარდის გონებისთვის აღსაკმელი და არა აღსაკმელი. ამიტომ არის ზუსტად შეზღუდვები. ხო, არა, რაც შეეხება ეს, ხო, მეგობრებო, მინდა აღვნიშნო, რომ სოსო ქართულად ძალიან, ნუ ქართულად უჭირს მეტყველება იქიდან გამომდინარე, რომ აი როგორ ვთქვა, ну, მოკლედ რუსულად საუბრობს სახლშიც, ანუ მეც რუსულად მესაუბრება ხოლმე და საკმაოდ კარგად ამ დროს ქართველი ბავშვი არ არის, ანუ არავინ არ ფიქრობს, რომ რაღაცა გენი, ну, შეიძლება ეხა ბებია ჩემის და მისი კიდე რაღაცა გენი გამოყვა, თუმცა ბებია ნახევრად უკრაინელი იყო, ნახევრად პოლონელი, ну, მოკლედ რაღაცა არის მაინც, მაგრამ პატარაობიდან მოკლედ რო ალაპარაკდა ვეღარ გავაჩერე. ლაპარაკობ ხაპაცხუპით, ძალიან კარგად წერს რუსულად, სუფთა გრამატიკულად. მე არ შემიძლია ისე გრამატიკულად დავწერო, როგორც სოსოს მაგალითად და ანუ ამაში ეხლა აი ამ ქართული ეხლა ვიც. კი, იცის, მაგრამ უჭირს აზრების დალაგება იქიდან გამომდინარე, რომ ა ძირითადად მიჩვეულია ანუ რუსულ ასე ვთქვათ. ხო და აი მაგიტომ ბევრი ენები თუ იცით ყოველი ენაზე რა პრაქტიკა გააკეთეთ, რომ არ დაგავიწყდეთ. ხო, აი ესე ჩემთან რომ მოხდა. აი ჩემთან რომ მოხდა. აი როგორც ჩემ შემთხვევაში. ჩემ შემთხვევაში. ხო. აი აი ხედა? ამისათვის საჭირო არაა სოსო, რომ ქართული ლიტერატურა ძალიან ხშირად იკითხო, რომ ენა გაგეკაფოს, იმიტომ რომ ძირითადად კითხულობს რუსულად, ან ინგლისურად, ინგლისურად შეათათ, უფრო რუსულად. ანუ ქართულად თუ იყოს რაღაც იმას კითხულობ, წავიკითხავდი ძალიან კარგად. აა, ანუ მასალა ინტერნეტში არ არის ის, რაც სოსოს ინტერესის სფეროშია, მოკლედ არ მოიძიება. არა, შემიძლია Google Translate. არა, არ მოიძიება, ხო, შემიძლია. მაგრამ ძალიან არა, ძალიან ცუდად გადათარგმნის. ეგეც წაკითხვას ჯობია Google Translate-ი ვერ თარგმნის. არა, თარგმნის, მაგრამ ეგეც წაკითხვას ჯობია არ წავიკითხო. ხო, რა თქმა უნდა. ანუ ერთი სკრინი დავდო. დავიკითხო, კიდე ერთი დავდო, წაკითხე. ну საწველებელიცა კი გეთახები სინქრონოთ არა არის ხელოვნური ინტელექტი რომელიც მაგან ფასიანია რომელიც შეიძლება ძალიან ისე სწრაფად ესე გადაგიტანოს კი ანუ ისეთი რაღაცები შეუძლია ახლა ხელოვნური ინტელექტს რომ ფაქტიურად აღარაფრის ძნა არ არის საჭირო მაგრამ აი ჩვეულებრი რომელიც უბრალოდ უნდა ეპოვოდე აი არის უფასო უფასო მგონი ChatGPT ხო მაგას მაგაი რაღაცა შეუძლია მაგრამ შეუძლია არასწორად გაიგოს შენი ისა და სხვანაირად დაწერო. იმიტომ ძალიან ძნელი ჩატი. საერთოდ ქართული ენა Google-ი რო აღიქვამს კიდე, ну, არა, ხა თადესიც არ არის, ახლა მუშაობენ ჩვენთანაც ინფორმაციის ასე ვთქვათ შეფსებაზე ინტერნეტ სფეროში, ანუ ინტერნეტ სივრცეში უფრო სწორედ და ცდილობენ რომ შეავსან, მაგრამ ну, ახლა მაინც ა ისეთ დონეზე არ არის, იმიტომ რომ აი ნებისმიერი რამ ჩაწერეთ ქართულად საძიებოში, შეიძლება 1000 სულელი ამოგიყაროთ და ვერ მოძებნოთ ის, რაც თქვენ გიდათ. ხო, ან რაღაცა სახეცვლილი იყოს რაღაცა, ან მოკლედ
და შეიძლება საერთოდ არ სამოგიგდოთ, ვერ მოძებნოს, ანუ და რუსულად, თუნდაც ლათინური ასოებით რომც ჩაწეროთ, უამრავი ინფორმაციას გიყრის, მე აღარ ლაპარაკობ ინგლისურად და სპანურად. ინგლისურად და სხვა ენებზე, ნუ ეს ხოდა ამიტომ არის. ხო, რა თქმა უნდა, და ამიტომ არის ზუსტად რომ სოსომ თვითონა გააკეთა არჩევანი რომ ეს ანუ იმ ჩვენს იურიდიულზე სხვათა შორის სოსორო ვსწავლობდით ლიტერატურას თვითონ ლექტორები გვეუბნებოდნენ რომ რუსული ლიტერატურა მოგვეძია და თუ გქონდა საშუალება თუ არ ვიცოდით თქვათ იყო იქ ბავშვები ვინც არ იცოდა რუსული კარგად და ნუ ასე ვთქვათ მოეძიათ ეს ადამიანი ვინც არ უნდა და ამ ინფორმაცია ნუ მოკლედ არ იყო დაჟე ეს ლიტერატურაც არის ხო ზოგიერთი წიგნი ქართულად ანუ გადაქართულებული და საჭირო იყო ანუ ესეთი სახით მოძიება ამ წიგნების და მოკლედ აი იმის გამო რომ ნუ კარგი იქნება რა თქმა უნდა რომ ჩვენ ისევ ჩვენი ბავშვებისთვის რომ ძალიან ბევრი ესეთ საინტერესო ინფორმაციები იყოს თარგმნი ესეც რაც გავს მაგალითად ბაზარში თუ მაღაზიებში პროდუქცია რომელიც არის ვიღაცის კონკრეტული ვიღაც ადამიანების რაღაცა კონკრეტული ადამიანების გემოვნების ასე ვთქვათ შედეგი ხო რასაც გთავაზობენ მაღაზიებში როცა ადამიანის ფანტაზია უფრო ფართოა უფრო გემოვნებაც ასევე ხო ანუ ვიღაცის გემოვნებით ხელმძღვანელობთ ფაქტიურად ესე გამოდის და აი ეს კიდევ კაი რომ საიტები დაემატა ისეთი როგორც თემრაძე შენ გემოვნებით შეიძლება რაღაცა შენ თვითონ შეარჩიო და ის რასაც გთავაზობს ის მაღაზიები ანუ ეს არის კონკრეტული ადამიანების გემოვნებით შერჩეული ხო შენ ვერაცოდეს ვერ იყიდი იმას რაც შენ მართლა გინდა თუ მაღაზიაში არ იქნება ხო ლოგიკურია თუ არ არის ვერ იყიდი ხო ნუ აქედან გამომდინარე აი ესეთი არის ინფორმაციის თვალსაზრისითაც თუ ახლა ადამიანს არ აწყობს, არ არის შემოსავლიანი ან რაღაცა მსგავსი მიზეზების გამო, არავინ არ დადებს იმ ინფორმაციას და ინტერნეტში ვწე, ეს ახლა ყველაზე საჭირო ინსტრუმენტია ახალი თაობისთვის, რომ უფრო აი საგანი მაგალითად სკოლაში რო გაძლევენს რაღაცა დავალებას დაკვეთოს, ხო? შენ ხო ახლა ისტორიაში უფრო ხარმად გინდა ჩაწუდა იმ ამბავს და გინდა გადახედო ინტერნეტში ინტერნეტში მოიძიო ინფორმაცია თელი ისტორია შეგიძლია თიპო თუ იპოვით იმიტომ ქართულს არ ვიცი იქნება არის კი მაგრამ სხვა ენებზე შეგიძლია დაწერო იქნება უნდა იყოს თითქმის ყველა ქვეყნების ხო ხო ხოთან მითუმეტეს ისტორია სახესაც იცვლის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცები შეიცვალა აბსოლუტურად სხვა ხედვა გაუჩნდა თვითონ დაბნეულები არიან მეცნიერები, როცა რაღაც ახალ აღმოჩენას აკეთებენ, რა თქმა უნდა. აი იცვლება ინფორმაციაც და იმ წიგნებში უკვე ნასწავლი და წაკითხული აღარ შეესაბამება, აღარ შეესატყვისება იმ რეალობას, რაც იყო. აი რუკაზე რო ხედავთ ქვეყნებს და სხვა შეიძლება რაღაცა არ არის დახატული, ანუ დახატული კი არა. ხო, ესეც არის. და კიდე ნახულობენ, აი დიდი პლანეტაა და კიდე რაც ეძებენ და არის. აი, რა თქმა უნდა, კოსმოსში მიფრინავს ხალხი, ჯერ დედამიწაზე არ არის ბოლომდე შესწავლილი კოსმოსში წყლის ქვეშ. აი, ეგ ძალიან როგორც რა გადავხვიეთ ამ თემას და გადავედით სხვაგან. ნუ რას თავარია? ასოზა მოვიყვანე, ასე ვთქვათ, სალაპარაკოთ და იმალო რა ხოლმე თურების რეალიზებას. აი როგჯერა და ეს არის პოზიტივი. ანუ როგჯერა რომ აი ესეც რაც არსებობს, ყველაზე მინიმუმს რაც მოგცემს, ხო? არის პოზიტივი. არა? პოზიტივი, ხო? და პოზიტივი ძალიან კარგი რამეა. კი, ანუ სულაც ნახ პოზიტიური რო ხარ? არა. უფრო კარგად და როცა ადამიანი კარგად გრძნობს თავს, შესაბამისად ცხოვრება უკეთესობისკენ იწურება. ხო, აი ეს არის ყველაზე მინიმალური რაც მოგცემს. ხო. აი, ვიღაცას ფული ვერ გააბედნიერებს ადამიანს. ზოგჯერ შეიძლება ყველა ადამიანი ნახე, არა, არა, სოსო, ნახე როგორი რაღაცა ის მოგანიჭებს დროებით სიხარულს. მაგრამ ანუ შინაგანი ბედნიერება ჩვენ უნდა ვეძებოთ საკუთარ თავებში. ფული ქონება ნახე, ანუ ნახო იქ რა არის. შენ რაც გიყვარს და იმას აკეთებ, ის განიჭებს ბედნიერებას, მაგრამ მე ვიძახი მატერიალური, ანუ მატერიალური შენ ანუ ვერ გაგაბედნიერებს იმ კუთხით რომ შინაგანად ვერ გაგანთავისუფლებს იმ რაღაცა ნეგატივისგან
კი, რაღაცა დროებით შეიძლება რაღაცა დააკმაყოფილოს თქვენი სურვილები, მაგრამ ანუ სრული ბედნიერება საკუთარ თავში უნდა ვეძებოთ და როცა ესე ვიქნებით, ირგვლივ ყველაფერი ზუსტად ისე დაალაგდება, როგორც ჩვენ გვინდა. ანუ არის ახლა როგორ აი არავინ არ თქვას, რომ არ არსებობს ისეთი ხალხი, რომლებსაც ბევრი ფული აქვს და უბედურები არიან. არ თქვას არან. И ძალიან ბევრი ვიცით, ბევრი ფილმებიც არის და ბევრი რეალური ისტორიები, როცა ადამიანს აქვს ძალიან ბევრი, ანუ შესაძლებლობა, ქონება, ყველაფერი, მაგრამ ბედნიერები არ არიან. ხო, არ არიან ბედნიერები, სოსო. კი, აი ყოველდღიურ ცხოვრებაში აი ესე ცოტა რაღაცის დაკმაყოფილებელი ცდილობენ რაღაცნაირად შეიმსუბუქონ ის ყოფა, მაგრამ რეალური ბედნიერება მოდის აი შიგნიდან. ხო, მაგრამ აი რაღაცა ნახვა გინდა, რაღაც სხვა ყოფა რაღაცას იწყებს. ხო? ხო. ეგ შენი სურვილია. სურვილი, ხო. ხო და ფულიო გექნება, ხო ხო. ნახა. ხო და საქმეც მაგაში, აი მაგას ხსნი, სოსო, ეხლა მე რომ როცა შენ გაქვს ეს სურვილი, ხო? და შენ ეს წარმოგიდგენია, როგორ იქნება შენ რომ წახვიდე, ხო? ანუ შენში რომ ეს დაიბუდებს ეს სიხარულის განცდა იმ ინტერესის და ეს სურვილის, ხო? და ეს შენ ვიზუალიზირებულიც გაქვს რაღაცა, ხო? სამყარო, ანუ შენ თუ ესე პოზიტიურად იფიქრებს, სამყარო ისე შემოატრიალებს, რომ გამოჩნდება ის საშუალებაც, როგორ არავინ არ იცის, მაგრამ როგორღაც მოხერხდება, მოხდება ეს სასწაული და მოხდება, რომ წახვალ მართლა და შეგისრულდება. ანუ ესე მუშაობს სამყაროს კანონზომიერება. რაღაცა გზებს მაინც შენამდე გამოძებნის და შენამდე იმ, ანუ შენ რაც გსურს, ოღონდ რეალურად რაც გსურს. ანუ არის ადამიანი, რაღაცა იძახს, ეს მინდა. მაგრამ შენამდეში არ უნდა. ხო და რა შეიძლება? რა მინდა და თქვა? აი, კარგი, ვიღაც არ ჯერა, რა ეს არის? კაი, კარგი უნდა თქვა. იძახს, მაგრამ აი, რაც თქვი, ყველაზე მინიმალური არის პოზიტივი რაც. პოზიტივი კაი, კარგი რამეს. კიდევ ერთ პოზიტივი გარემოს შეგიქმნის. ხო, ისეთ გარემოს გაგანთავისუფლებს იმ მარწუხებისგან, რომელსაც საზოგადოებაც გვახოვებს იქ ისა ესა, მოკლედ, ხო. და კიდევ, რაც მთავარია, არ დამავიწყდეს, არასოდეს არავინ, არასოდეს არავინ არ დავადანაშაულოთ ჩვენ თუ ცხოვრებაში რაღაცა ისე არ მიდის. შეიძლება ეგრე იყო, მაგრამ არ დავადანაშაულოთ არავინ აბსოლუტურად ცხოვრებაში და რატომ ეხლა ავხსნი ამას? იმიტომ რომ ჩვენი ფიქრებით, ჩვენ მაგალითად გვაქვს ადამიანებზე ან დადებითი შეხედულება, ან უარყოფითი. როცა ადამიანს კრიტიკულად ვუდგებით, კრიტიკულად ვუყურებთ, მისგან რაღაცა კარგს მოველოდოთ, ფანტასტიკა იქნება, ხო? ანუ რასაც ვთესავთ, იმას ვღებულობთ, ხო? ანუ ზუსტად ამაზე მაქვს საუბარი, მიზიდულობის ძალა. ანუ ყველაფერი, თუნდაც ის უიღბლობა, თუნდაც ის რაღაცა ცუდი რაც მომხდარა, ხო? ეს არის ჩვენივე მიზიდული. ანუ ჩვენ, ჩვენი ფიქრებით, ჩვენი განწყობით, ჩვენი ხედვით, ხო? მივიზიდეთ ის მოვლენებია თუ მდგომარეობა და ამიტომ არასოდეს არავისე, აი მე ხშირად გამიგია, მაგალითად მეც ყოფილვარ ესეთი ბავშვი, რომ აი რატო სხვა ოჯახში არ დავიბადე, უფრო მეტი აი თქვათ საშუალება მექნებოდა იქ, ამდე რაღაცას ვიყიდიდი, ამდე რაღაც, ну მოკლედ, ხო არის ეს რაღაცა ნეშანური ესეთი, ისა, ხო, მე მგონი ბავშვების უმრავლესობას აქვს ეს. და ну ვისაც რა თქმა უნდა ისეთი კომფორტი არ აქვს ცხოვრებაში და შობლებს ამტყუნებენ იმაში, რომ აი რატო გამაჩინე თუ თქვა ამას არ მომცემდი, იმას არ მომცემდი. აი მითხარით რამდენი ხართ ისეთი, ვისთვისაც ერთხელ მაინც უთქვას პენშულს ან ვინმესგან გაგიგიათ ესეთი რამ, რომ აი კარგი იქნებოდა თქვა ესე ყოფილიყო და შენ ამდენი ქონოდა და აი ანრისთვის მაჩენდი თუ არაფერს მიკეტები. მე თვითონ ვიყავი ერთ-ერთი მაგალითი, რომ ჩემ შობლებს უთხარი, რომ აი მაშინ რატო გამაჩინეთ თუ აი მე მაგალითად რაღაცა მინდა კონკრეტული და აი ამას თუ არ შეიძენთ, მე მაშინ აი ხვდებით რის თქმამდე. ხორებაზე თუ არ გქულია. ხო და ნახე, ანუ ეს ანუ როცა ესეთი აზრები თრიალებს ადამიანის თავში, იმის ცხოვრებაში პოზიტიური, რატოა ბიბლიაში ჩადებული პატივი ეცი შეგულსა შეიძლება. ანუ იმის ცხოვრებაში არ მოხდება ის, რაც უნდა მოხდეს ნორმალური ადამიანის ცხოვრებაში, როცა პრეტენზიებია, როცა რაღაცა სულ რაღაცას მიზეზობს, როცა რაღაცა სულ უნდა დაინახოს რაღაცა უარყოფითი. შეკაი ადამიანო, გიხაროდეს რომ შობლები ყავს, სოცხალი, ჯანმრთელი და განეწყე ისე
და ნუ იქნები დაძაბული და ყველაფერი კარგად იქნება. ანუ ხდებით რის თქმამდე და როცა ჩვენ ვფიქრობთ აი ვაიმე იქნება ესეა, იქნება ისეა. ზუსტად ესე იქნება, რომ ვაი რო ვიცახი და ვაი ესე რო არ იყოს და ისე არ იყოს. ზუსტად ესეც იქნება. ამიტომ არასოდეს არავინ არც დავავალდებულოთ, არც დავაბრალოთ ვინმეს რამეს ბრალია, ადამიანი თვითონ ქმნის თავის გარემოს, თავის გარშემო რაც ხდება, ყველაფერს აბსოლუტურად. თუ შემეკამათებით ამაში შეიძლება თამი საბუთოთ რატომ და როგორ, ну, ვისაუბროთ საინტერესო საკითხებს შორის. კარგი, აბა დავემშვიდობოთ სოსო. დროებით იმედია სოსო, ჩაულებრივ, ანუ დღის ბლოგშიც გამოჩნდება, უბრალოდ ისე რა, დროებით მეგობრებო და შევხვდებით კიდევ. იმედია ივლისო მეორე ივლისი. მე ისე გავიგე რომ პირველი ივლისი შევხვდებით. კარგი, დავემშვიდობოთ. კარგი, დავა დროებით.